შესაძლებელი, თუმცა კითხვა არის იმასთან დაკავშირებით, ესე იგი, მაინც როდის იქნება ეს ასე ვთქვათ და როგორ იქნება ეს ნორმები მიღებული. არის თუ შესაძლებლობა და ამ კითხავს რომ პასუხი გასცეთ. ინვესტორთა კავშირის კითხვა იყო, რომ თუ კი ესე იგი გაბერილ შტატებს და გარკვეულ ინსტიტუციურ პრობლემებს ამ გზით ვებძით, რომ კანონში გუშებობს სრულებები ხომ და ერთი ხელის მოსმით ვაგარებთ ამ პრობლემებს, საკუთრების უფლებები რომ დაირღვა ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოების მიერ და კონკრეტულად თბილისის მაგალითი იყო მოყვანილი, ამას როგორ აგვარებთ და რა ხედვა გაქვთ ამ კითხვას აუცილებლად გაეცეთ პასუხი. შემდეგ იყო დამოუკიდებელ კანდიდატებთან დაკავშირებით კითხვა, მე მგონი ამასაც მარტივია პასუხის გაცემა და გუბერნატორებთან დაკავშირებული, ესე იგი, საუკუნოვანი დილემა, ასევე კიდევ ერთხელ გითხარით, რას ვფიქრობთ ამასთან დაკავშირებით. თითოეულ მომხსენებელს გეძლებათ 2 წუთი ისათვის, რომ ამოერჩიოთ პასუხი, ესე იგი, კითხვები, რომელსაც თქვენ გინდათ, რომ პასუხი გასცეთ. თითქმის უმრავლესობა ბატონ თენგის ეკუთვნება დღეს. კითხვაზე რა თქმა უნდა მიეცა მე ფინანსები მე გითხრათ ასე რაღაცა რომ აქ ბატონმა დავიწყო რომ იქონოს უბრალოდ შეიძლება იყოს 1% 99%-ზე და შეიძლება ანუ 1% 99%-ზე გამოყო მაგალითად საშემოსავლო გადასახადი 50%-ზე ორივე ტექნოლოგიურად უნდა ერთი და იგივე მოსამზადებელი პერიოდი, იმიტომ რომ თავისუფლად ცენტრალიზაცია მოხდა, იდენტიფიცირებული არ არის ის გადასახადი. ყველაფერი იქნება ერთ ცენტრალურ საფუძველ ბიუჯეტში. ჩვენ თან გვინდა არა მარტო ზიანი გადასახადი გახდეს ეს და დარჩეს მას, არამედ ეხლა თუ მაგალითად ხდება დამქირავების რეგისტრაციის ადგილის მიხედვით ეს მოხდეს დამქირავებული რეგისტრაციის ადგილის მიხედვით ბიუჯეტებში, რაც არსებითად გარკვეულ ტექნოლოგიურ ცვლილებებს მოითხოვს ამის იდენტიფიცირებას დააშენ რომელიც გარკვეული დრო უნდა და ანგარიშებაც კი პრობლემატურია დღეს თუ ჩვენ ფიზიკური პირების პირადი ნომრების და იმის მიხედვით ეს გავაკეთეთ ამ მეტოდზე დაწყებულია ჩვენ სულად ვიღებთ თავშორის პროპორცია თბილისსა და რეგიონის შორის თითქმის დიამეტრალურად იცვლება დამქირავებულების მიხედვით და აქირავებულების მიხედვით ამიტომ ეს მუშაობა მიდის კანონი მოვალდებულს 1 სექტემბრამდე პარლამენტს აუწყებს ამ პროექტი ამის გაყოფის მთავრობას მაგრამ ჩვენ ვიგოთ რომ უფრო ადრე წავაგებთ შესაძლებელია რომ ჩვენ საგაზაფხულო სესიის ბოლომდე კანონპროექტზე იყოს მზად. ამაზე ის მუშაობა ამაში ასკროტელი ჩართულობა და ხარჯები ძალიან მნიშვნელოვანია. ეკლესია და მთავრობის თომი არ მახსენდება მთავრობის თომა სადაც ეკლესიის ალბოთი რესტრებოდა. არც ის მახსენდება რომ რაიმე ტიპის ჩარევა მოხდიყო, უბრალოდ განცხადება იყო ამ განცხადებამ ასაკურული საზოგადოებრივი დისკუსიები გამოიწვია. თქვენ გასცეთ ამ განცხადებას. ამ განცხადებას ეკლესიას ისევე როგორც ნებისმიერ ინსტიტუტს საზოგადოებაში პარტია, სხვადასხვა კონფესიების წარმომადგენლებს დააშენეთ ამ საშუალება რომ თავისი პოზიციები დააფიქსიროს და ეს მათი პოზიცია შესაბამისად მე ვფიქრობ რომ ეს პოზიცია იყო გარკვეულწილად გარკვეული გაუგებრული შედეგის იმ პროცესს რო ინფორმაციულად ეთყობა განადებები ისე არის როგორც თქვა მიდიოდეს საკუთრებაში. შემდეგ შეეხებოდა საზოგადოებრივ საჭიროებს აქ კანონი მოვალდებულს წლის ბოლომდე მინდა გითხრათ რომ ჩვენ ინტელიგენტ დედლაინი გვაქვს 1 ოქტომბრის ჩათვლით რომ ამ საკითხზე მუშაობა ალბათ დაიწყება რამდენიმე თვის შემდეგ უფრო ინტენსიურად სრულიად. იმიტომ რომ ძირითადი ბაზა ფაქტობრივად მაშინ იყო რამდენიმე საკითხი რომელიც შეუთანხმოებას იწვევდა როგორც თბილისის საავადმყოფო საბჭოებთან დაკავშირებით ასევე საზოგადოებრივ საჭიროებთან დაკავშირებით და იმაზე შემოგვიმება მოხდება. კანონი მოვალდებულს 1 იანვარამდე წარვადგინოთ, მაგრამ უფრო მალე მოხდება რომ ძირითადი ბაზა არის რაღაც რამდენიმე თემა იყო რომელიც ძირითადად შეუთანხმოებას იწვევდა და ამაზე შემოგვიმება მოხდება. კარგი იქნება თუ ეს პროცესი საშემოდგომო სესიის დასაწყისისთვის უკვე კარგი პროექტი იქნება. ეს ჩვენ ვფიქრობთ რომ იქნება კარგი ვარიანტი. აი ჩვენ ეხება არჩევნების მერე მოხდება როგორ? კი, რასაკვირველია, ეს ადგილობრივ არჩევნებთან მაშინ აქ თქვა სამწუხაროზე და დაჟინებული ხონა იყო პასუხისად. მე მარტივად, მაგრამ კავშირის იმ თემასთან საჯარო მოხელებისა და ამასთან თქვა ვერ ხედავთ რომ ცოტა სხვა თემა საკუთრებას რაც შეეხება მათ არსებობს კონკრეტული მექანიზმები, აქ არაფერი შეცვლა ვერ ვიტყვით, იმიტომ რომ მე არ ვიცი კონკრეტულ კეისით თბილისის შემთხვევაში ან ტენდერის მონახსენები ჩატარებულ ტენდერის ეხება მე შემიძლია გითხრათ რომ არ ვიცი თბილისის მე როგორ არის ტენდერის არჩევნები კომენტარი გავაკეთე მაგრამ ერა ტენდერებთანაც მისცემს შეხება იქ არდება ელექტრონული სპეციფიკა ძირითადად და
რამდე ვარდებოდა ზოგიერთი საკითხი, ანუ ზოგიერთი არ აღებინებდა მონაწილეობას ტენდერში და შემდეგ. ამისთვის საქართველოს მთავრობამ შექმნა პრობლემური ინფრასტრუქტურული პროექტების კომისია, სამთავრობო კომისია, რომელსაც ჩვენი მილიცია ხელმძღვანელობს. და ნებისმიერი პირი, რომელიც შეიტანს საჩივარ სამართალდამცავ ორგანოში და იკვლევს, რომ ამ ადამიანს საჯარო მოხელე ასეთი და ასეთი არაკანონიერი ქმედებით გამოიწვია ასეთი პრობლემა, ამას თუ გააკეთებს, ეს დოკუმენტები შედის ამ კომისიაში, ეს კომისია იხილავს და რაღაც გავაკეთებს ზოგიერთ პრობლემული ინფრასტრუქტურული პროექტების დამხმარებელი კომისია, რომელიც ძალიან ბევრი პრობლემა მოაგვარა, იმიტომ რომ მაგალითად არის კომპანია, რომელიც დღეს უნდა დააჯერებოს 2 მილიონი, იმის გამო რომ მაშინ ჩამოიარა ვიღაცა გენერალური პროკურატურის თანამშრომელი და უთხრა რომ გაიყვანე რადიომეტრი. ხვალიანად მაგალითად, მან თავის ფულს გაიყვანა, მუნიციპალიტეტი ესე უნდა რომ უკავიოდ გაიყვანე, ის იძახეს ფული მომეცით და ასე შემდეგ. ნუ ბევრი ეს ფაქტები გვხვდება. ძალიან მოკლედ ვიცით რომ დროში შეიძლება რომ ეს დისკუსიის მერე გავაკეთოთ, იმიტომ რომ სპეციფიური და აქ ბევრი დაინტერესებული ადამიანია. რაც შეეხება აქ საუბარების საკრებულოსა და გუბერნატორის მიმართება, მე მინდა გითხრათ რომ ეს ერთ-ერთი ყველაზე სენსიტიური თემა აღმოჩნდა. რაც დისკუსიები გაიგო, კარგი დისკუსიები გაიგო. ადრე საერთოდ დაგუდადებული. ძალიან ბევრი არგუმენტები იყო, მოხსენებულ ხარ ზოგიერთი უცნაური რაღაცას მოვისმინე ამ პარტიის წარმომადგენლებისგან, რომ მე ასეთი რაღაცა ვქო, მე სამხარეო მოწყობის მომხრე ვარ, ეს რეგიონალიზმი არ მოწონსოდა. იმაზე წარმომადგენლებს ეს კარგი, ესე იგი, ვიღაცა არის რომ ვიღაცების თემის არის რომ თან ამას რაღაც კატასტროფად არ უყურებია. სიამბილოში არათუ რეგიონალისტთან რაღაც აქ ფედერალიზაციაზე რუსეთის საუბარი მაგას საუბარი ზედმეტია, რეგიონალიზმთანაც კი არ იყო მიახლოებული მაინც და მაინც ის ძალიან მინიმალისტური ნაბიჯები, რაც იყო ჩართულებული. ახლა კიდევ უფრო მეტად მინიმალისტური. მაგრამ ვიცით რომ საკონსტიტუციო კომისია შეიქმნა და ვფიქრობ რომ ეს დისკუსიები საკონსტიტუციო კომისიის ფარგლებში უნდა გადავიდეს ახლა, იმიტომ რომ საკონსტიტუციო კომისია 5 ჯგუფია, ფანჩურის ერთ-ერთი მიმართულება ტერიტორიული მოწყობა და თვითმმართველობა და ახლა უკვე ის კომისია ებჭირებს ამას. დიდი მადლობა ლიზი, ხომ არ გსურთ რომ შეაჯამოთ რაიმე თუ დარჩათ საქმეები? არა, მე კითხებზე მე ვაკეთოს. რობერტში მართლა ძალიან დიდი მადლობა ესეთი ინტერესისთვის, ესეთი საინტერესო კითხვებისთვის. და მე კიდევ ერთ ვისურვებდი რომ შეიძლება კანონით დღესაც კი ადგილობრივ თვითმმართველობას შეუძლია დამოუკიდებელ თავის ბიუჯეტის გამკარგვა და გეგმა, თუმცა იქაც კი ადგილებზე ხდება ისეთი გადაწყვეტილების მიღება, რომ მეტი თანხა რჩება რაიონულ ცენტრს, ადმინისტრაციულ ცენტრს, სადაც არის და სადღაც მთელი ბიუჯეტის 10% იხარჯება სოფლებში. დღეს მე რასაც ვისურვებდი ამ ტერიტორიულ დაყოფით, რომ სოფლს ჰქონდეს თავისი ბიუჯეტი და სოფლმა შეძლოს თავისი პრობლემების რაღაცა რესურსებით გადაწყვეტა. თუმცა იმის მიუხედავად რომ ეს დამოუკიდებელია, ძალიან მწირია ეს რესურსები, ძალიან მწირია. შეიძლება ითქვას, რომ საშუალოდ 8-7-6 მილიონი ლარია თვითონ მუნიციპალიტეტის, სადაც საკმაოდ ძალიან ბევრი პრობლემაა, ამიტომ რასაც ველოდები მე ამ რეფორმიდან არის ზუსტად ის ფინანსური წინსვლა, ნაბიჯი, რომ მუნიციპალიტეტს ბოლოს და ბოლოს ვარდოთ და მართლა მიეცეთ ფული, იმიტომ რომ სოფელშიც არიან ადამიანები, რომლებსაც ძალიან კარგად და ეფექტურად შეუძლიათ ბიუჯეტის გამკარგვა. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ყველას. დიდი მადლობა ბატონი დავით. პირველი სამართლებთან დაკავშირებული საკითხი. განცხადება იყო გაკეთებული, ეს არ იყო ერთადერთი შემთხვევა, სადაც გააკეთა. კეთდებოდა განცხადებები, რომ ჩვენ არ დავუშვებთ თქვათ არა მარტო ეთნიკური უმცირესობების დასახლებული ტერიტორიებს, არამედ მედრული სეპარატიზმი, ტომური სეპარატიზმი, გავიგე რომ არსებობს გურული სეპარატიზმი, კახური სეპარატიზმი, რომ კახელმა არის რომ კახელია, როგორც კი არის რომ კახელია, თვითი ამოწყობს რაში კახელია და ამოწყობს. არა, მაგალითად ეს სერიოზულად ხდებოდა. ჩვენ ვეცინება, მაგრამ სერიოზულად ხდებოდა. არა, ბევრი ლაპარაკობდა სერიოზულად, მათ შორის მარტო პარტიაში და სოციალ პარტიაში და ასე შემდეგ.
რაც შეიძლება საბჭოთა მე პრეზუმციას ვერ დავაკვირდ რაც გამძიებელია და რაც მოსდოგი ვარ ასე ვთქვა სადაც ამას გააკეთებენ არის ორი საკითხი ერთი არის ინფორმირების სტაბილიზების საკითხი თუმცა მეორე არის მიზანმიმართული მუშაობა სხვა ინტერესებით რომელიც შეიძლება საბჭოთა ყოფილიყო გამოყენებული რომელია მართალი ორივე აზრი პრევალირებს საზოგადოებაში მე ამომერდება ამის ორივე აზრი პრევალირებს ორივე საკითხის დამადასტურებელი თქვა რაღაც მონაცემები მაგრამ ეს არის ისევ და ისევ პრეზუმციის საკითხი ხო მაგრამ ფაქტი უნდა გქონდეს რომ ხელშეუხებელი დოკუმენტი რომელსაც ამას დაასაბუთებდა შემდეგი საკითხი ხავს თვითმფრინავობა როდის ეს განუში არის გაზრდილი და ვალდებულია ხელისუფლებას მასაკითხია რა ფორმით შეიძლება სამგანოთო როგორ დაამტკიცოს ბოლოს მაგრამ წელს უნდა განხორციელოს ისევე როგორც ფაქტი გეოგენას უზრუნველყოფაზე რომელიც ბიოსექტორად უნდა შევიდეს ახლა დედერთან დაკავშირებით ეს თვითმფრინავობის საკითხი საერთოდ სამართლიანობის აღგენის საკითხი რომელიც სასამართლო სისტემას ეხება და საქართველოს დამოუკიდებლობას ცნობილი ეს თვითმფრინავობის რეფორმა იყო პერიოდული სერტიფიკატი იუსტიციას უნებრივია მე მგონი ამას ყველანი ზიარებს ეს უნდა დააკეთდეს და საქართველოს ერთ-ერთი საზოგადოების ერთ-ერთი თავი დაკვეთა იყო რომ სამართალი უნდა ასრულდეს ნებისმიერ შემთხვევაში რადგან ამას დაგვიდეს რა თქმა უნდა მაგრამ თვითმფრინავობის კოდექსთან დაკავშირებით თქვათ ასევე შრომის კოდექსის საბუჯეტო კოდექსთან დაკავშირებით საკმაოდ ძნელია თუ ამას ფასპერვა შემდეგ რა შეიძლება დამოუკიდებელი კანდიდატების დასახელების უფლებას აბსოლუტური ერთობა არსებობს მე მგონი სამხატვრო საზოგადოებაშიც და დებატების დონეზეც პოლიტიკურ ზავებიას რომ დამოუკიდებელ კანდიდატებს უნდა გქონდეთ წარდგენის საშუალება მცირე ჯგუფმა უნდა წარმოადგენდნენ თავის ინტერესებს თუმცა პარლამენტში განხილვის დროს ეს უკანა ფრაზე გადადის ხოლმე ჩემი პირადი დამოუკიდებელი შემოაზრებით რა თქმა უნდა მცირე ჯგუფებს უნდა გქონდეთ წარდგენის უფლება აქ უნდა იყოს უფრო მეტი გათვალისწინებული სხვადასხვა ინტერესები იმიტომ რომ მე ვახსენებ პრეფერენციების სისტემა რომელიც ყველაზე მცირე ჯგუფებს აზრებს ასრულებას ამბობდნენ რომ ეს სისტემა ვერ გაამართლებს იმიტომ ზოგიერთ anglo-saxon ქვეყანაშია მარტო და საქართველოს გამოცდილება რა მე გავიხსენებ რომ ანალოგიური არჩევნები ჩატარებული იყო საქართველოს განსაკუთრებით რომ ეს ცდელობა ამ სისტემით ჩატარდა მე იყო რომ მაშინ არასწორად ჩატარდა და დასვა ჭირს მე გაიყვა რომ თუნდაც 91 წელს ადამიანებს თვალ შეეძლოთ ასამდე და აღარ შეუძლიათ უკვე და ანუ ეს უკვე პოლიტიკურ კრიზისში გადავიდა მაგრამ ფაქტი ის რომ მცირე ჯგუფებსაც უნდა მოხდეს თავის არომატნობა რაც დააბალანსებს და საზოგადოების ძალიან ტექსტ მოხსენს ეს არის ფაქტი ჩემი აზრით ამ შემთხვევაში ორიგინალში არის საკრებულების და გუბერნატორების ეს ბოლო ის არის ურთიერთობასთან დაკავშირებით საკმაოდ საინტერესო სურათი იყო ერთი და იგივე პოლიტიკური ძალა ამბობდა რომ გუბერნატორებს ხშირად ერთი და იგივე პოლიტიკური ძალა გუბერნატორებს არ უნდა არსებობდნენ იმიტომ რომ ისინი უნდა პირდაპირ არჩეულობდნენ ეს არსებობდა ახლა როგორ უნდა არჩიოს პირდაპირ რომელიც არ უნდა არსებობდეს სხვა საკითხია მაგრამ ფაქტია საფრთხე ჩემთვის მნიშვნელოვანი არჩევნები მხოლოდ მაშინ თუ ვიცი რა უფლება აქვს ამ არჩეულს რა უნდა მოთხოვ ან ავირჩიო ბრძანებელი რომელიც მე ყველაფერში ჩაერევა აბსოლუტურად არ უნდა იყოს მისაღები მე ვერ ვხედავ საფრთხეს ვერც არჩევნით გუბერნატორში და ვერც იმაში რომ წარმომადგენლობითი ორგანო უნდა იყოს რეგიონის დონეზე აქ პრობლემა დგება უფლებამოსილებათა გამიჯვისა რა უნდა ეკუთვნოდეს ცენტრს რა უნდა ეკუთვნოდეს სამხარეო დონეს და რა უნდა ეკუთვნოდეს ადგილობრივ მმართველობას და ის რომ გუბერნატორი რამე გარეკავდა და მუნიციპალიტეტი ნებაყოფლობით პოლიციის შენობას აშენებდა თქვა მუნიციპალიტეტში ან ცენტრიდან დარღვევა იყო ამის გამკეთებელი ვის ამ კანონს იცავდა ვინც ეწინააღმდეგებოდა ორივე დაეჭერია რომ ერთი კანონი გეუბნებოდა ასამდე გააკეთა მეორე ასე აი ეს სისტემა უნდა მოიშალოს თუ თქვა როგორ მოხდება ამის გაკეთება ისე პოლიტიკურ პროცესია დამოკიდებული და ისე საზოგადოების ძალაუფლებაზე დამოკიდებული ეს არის უეცრი კარგი, ყველას დიდი მადლობა თავადანო გიზი ბატონი დავით ბატონი თენგის მართლაც ძალიან საინტერესო დისკუსია გამოვიდა. დიდი მადლობა აუდიტორიას, რომელიც იყო მართლა არაჩვეულებრივი. ჩვენ გერიც სხვა დებატებზეც აუცილებლად მე ვფიქრობ, რომ ძალიან სწორი საკითხები დაისვა და პასუხებიც მივიღებთ გარკვეულ საკითხებზე და რაც ყველაზე მთავარია ეს პროცესი დაიწყო ეს ჯერ არ დამთავრებულა და ეს დებატები მე მგონი კარგი მაგალითი იყო იმისა, რომ ჩვენი მონაწილეობის გარეშე ეს შესაძლებელი არ დაიყოს მიღებული. დიდი მადლობა ყველას.